საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი დღეს 23 საჯარო სკოლას ეწვევა, სადაც 16 ვიდეო სამეთვალყურეო კამერა დამონტაჟდა. განათლების სამინისტროს ცნობით 16 კამერიდან ორი სკოლის გარე პერიმეტრზეა დამონტაჟებული. ვიდეო სამეთვალყურეო სისტემა საშუალებას იძლევა რეალურ დროში მოხდეს სკოლის მონიტორინგი და უსაფრთხოების კონტროლი. პრეზიდენტის მიერ ინიცირებული უსაფრთხო სკოლის პროგრამის ფარგლებში ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის დამონტაჟება თბილისის 20-მეტ სკოლაშია დასრულებული. შესაბამისი სამუშაოები დედაქალაქის ქუთაისისა და ბათუმის ყველა სკოლაში მიმდინარეობს. Უკვე სექტემბრის ბოლოს ყველა თბილისის სკოლაში იქნება ესეთი ვიდეო მონიტორინგის სისტემები, აგრეთვე ეს სისტემები ამ წუთისთვის მონტაჟდება ბათუმის და ქუთაისის სკოლებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სკოლის უსაფრთხოების პროგრამისთვის. მოგეხსენებათ, რომ 15 სექტემბრიდან თბილისის და ბათუმის ყველა სკოლაში შევლენ მანდატურები, აგრეთვე წლის ბოლომდე მანდატურები შევლენ ქუთაისში, ფოთში, რუსთავში, გორში, ზუგდიდში და ამით ჩვენ უზრუნველყოფთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს სკოლებში, ეს არის სკოლის უსაფრთხოება. ეს პროგრამა სკოლაში ხორციელდება რამოდენიმე თვე არის, მანდატური სამსახური შემოსული არის, თბილისის პროგრამა დაიწყო რამოდენიმე თვის წინ, მათ შორის ჩვენი სკოლას იყო. მე მემაჩინე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა, თუნდაც იმისთვის, რომ გარკვეულად სკოლაში უსაფრთხო სკოლის პროგრამა განხორციელდეს. Украина დამოუკიდებლობის 19 წლის თავს აღნიშნავს. Телекомпания BBC-ს ცნობით, პრეზიდენტმა ვიქტორ იანუკოვიჩმა უკრაინელებს მიმართა და დემოკრატიული რეფორმებისადმი ერთგულება დაადასტურა. არ დაუშვებ ზოგიერთი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსის ეგოისტური ინტერესების გამო ქვეყანამ დემოკრატიული რეფორმების გზას გადაუხვიოს. არ არსებობს სხვა გზა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის გარდა. არ არსებობს სხვა გზა ისეთი დამოუკიდებელი უკრაინის გარდა, როგორშიც მინდა ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ, ნათქვამია იანუკოვიჩის მიმართვაში. 19 წლის წინ 24 აგვისტოს 1990 11 წლის 1 დეკემბრის რეფერენდუმის შედეგების გათვალისწინებით უმაღლესმა რადამ უკრაინის დამოუკიდებლობას მხარი დაუჭირა. დამოუკიდებელი უკრაინის პირველი პრეზიდენტი ლეონიდ კრავჩუკი გახდა. გერმანიაში მაინცის უნივერსიტეტის სამედიცინო ცენტრში ორი ჩვილის დაღუპვამ ქვეყანაში დიდი სკანდალი გამოიწვია. ამ ფაქტს გერმანიის პროკურატურა იძიებს. ბავშვები წვეთოვან კვებავში არსებული ბაქტერიების შედეგად დაიღუპნენ. მედიკამენტები კლინიკასთან არსებულ ფარმაცევტულ კომპანიაში იყო დამზადებული. გერმანიაში მაინცის საუნივერსიტეტო სამედიცინო ცენტრში ორი ჩვილის დაღუპვამ ქვეყანაში დიდი სკანდალი გამოიწვია. ამ ფაქტს გერმანიის პროკურატურა იძიებს. ბავშვები მკვებავში არსებული ბაქტერიების შედეგად დაიღუპნენ. ექიმებმა ეს შოკისმომგვრელი ფაქტი შაბათ დილით აღმოაჩინეს. აღსანიშნავია, რომ საუნივერსიტეტო კლინიკა საკუთარ ფარმაცევტულ კომპანიას ფლობს და მედიკამენტი, რომელიც ახალშობილებს გადაუსხეს, სწორედ იქ იყო დამზადებული. ლაბორატორიული კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ მედიკამენტი ახალშობილებისთვის მომაკვდინებელ ბაქტერიებს შეიცავდა. ამ თემასთან დაკავშირებით პრესკონფერენციაც გაიმართა. რობერტ ფაიფერი საავადმყოფოს აღმასრულებელი მენეჯერია. მისი ინფორმაციით, სამედიცინო ცენტრში სანიტარული და უსაფრთხოების საკითხები მაღალ დონეზეა განვითარებული. Ich muss Ihnen sagen, dass შოქში ვარ, არ ვიცი რა თქვა. მედიკამენტები, რომლებიც ჩვენთან შემოდის, კარგად აპრობირებული და მაღალხარისხიანია. დიდი იმედი მაქვს პოლიციასთან ერთად დავადგენთ, როგორ გაჩნდა საავადმყოფოში ბაქტერიებით გაჯერებული მკვებავი. მინდა გარდაცვლილი ბავშვების ოჯახებს მიუსამწიმლო. ძალიან მწუხარ. იმ დროისთვის ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში 10 ჩვილი იმყოფებოდა, მათგან 5 დაინფიცირდა და 2 გარდაიცვალა. პედიატრების ინფორმაციით, კიდევ ერთი ნაადრევად დაბადებული ჩვილი კრიტიკულ მდგომარეობაშია. ასეთ შემთხვევები ძალიან იშვიათად ხდება. გერმანიის ყველა სამედიცინო დაწესებულებაში უსაფრთხოების ხარისხს ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა. არ ვიცი, რატომ აღმოჩნდა მკვებავში ბავშვებისთვის სასიკვდილო ბაქტერიები. სამართალდამცველების ინფორმაციით, მედიკამენტების საწყობისა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში საეჭო ნივთიერებები არ შეუმჩნევიათ. ექსპერტიზის პასუხი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. კლინიკის ხელმძღვანელობას ახალშობილების დაღუპვის ფაქტის კეთილს ინდისიერად გამოძიების იმედი აქვს. პაკისტანის სამხრეთ დასავლეთ ნაწილში პეშევარის პროვინციაში, რომელიც ავღანეთის საზღვართან მდებარეობს, სამი აფეთქება მოხდა. ინციდენტის შედეგად 36 ადამიანი დაიღუპა. პირველი ნაღმი ბაზრის შესასვლელთან აფეთქდა ტერორისტი სამიზნე, თალიბების წინააღმდეგ ბრძოლის ლიდერი ისრა რაჰანი და მისი ორი თანაშემწე იყო, რომლებიც აფეთქების შედეგად დაიღუპნენ. მეორე აფეთქება მეჩეთის შესასვლელთან მოხდა, რის შედეგადაც 26 ადამიანი დაიღუპა, ხოლო 40 დაშავდა. მესამე შემთხვევაში ნაღმზე ავტომობილი აფეთქდა, რის შედეგადაც მაშინ მყოფი სამი ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის ადგილობრივი თავდაცვის ძალების ლიდერი.
Terroristoma dajgupeba Al-Qaida mori espaneli mdzevali gaatavisupla, romlebits gasuli tsilis noembris shemdeg tqveobashi imqopebodren. Isini samshobloshi dges dabrundren. 35 tsilis da 50 tsilis mdzevlebi humanitaruli dakhmarebis organizatsiashi mushaobdren da boevikebma isini Mavritaniis territoriidan gaitatses. Shemdeg ki Malis Respublikashi gadaiqvanes. Gartselda informatsia rom boevikebma mati gaatavisuplebis sanaslo dajgupebis tsevlis gaatavisupleba moitqoves, romelits espanelebis gaatatsebashi iqo pravdebuli. Tomtsa espanul gazet El Mundos tsnobit espanetis ხელისუფლებამ ჰუმანიტარული ორგანიზაციის წევრების გასათავისუფლებლად 3 მილიონ 800 000 ევრო გადაიხადა. ისინი სამშობლოში უახლოეს დღეებში დაბრუნდებიან. ბოლო ხანებში სამხრეთ-დასავლეთ აფრიკაში თავდასხმები და გადაცემები გახშირდა ამ საფრთხის. ერთდროულად გამკლავებისთვის ალჟირმა, მავრიტანიამ, მალიმ და ნიგერიამ გაერთიანებული სამხედრო შტაბი შექმნეს. Misamqaro 2010 წლის გამარჯვებული 22 წლის მექსიკელი ჰიმენა ნავარეტე გახდა. კონკურსი, რომელშიც 83 ქვეყნის ლამაზმანი იღებდა მონაწილეობას, ლას-ვეგასში გაიმართა. Misamqaro 2010 წლის ბრილიანტის გასული წლის გამარჯვებულმა სტეფანი ფერნანდესმა გადასცა. ფინალში გასულ ჰიმენა ნავარეტეს კონკურენტობას იმაიკელი ინდი ფილიპსი უწევდა, თუმცა ჟიურიმ არჩევანი მასზე შეაჩერა. 24 წლის ფილიპსი პირველი ვიცემისი გახდა, ხოლო მეორე ვიცემისი ავსტრალიელი ჯესიკა კემპელი. Misamqaro msoplioshi ert-erti qvelaze prestizhuli saerteshorisos silamazis konkursia misi mflobeli amerikeli magnati Donald Trumpi da telekompania NBC romlis mesheobitats is pirdapir etershi gadaitsema. ცნობილი გოლფის მოთამაშე ტაიგერ ვუდსი ცოლს გაშორდა. ამის შესახებ სპორტსმენის პირად ვებგვერდზე გამოქვეყნებული განცხადება იუწყება. მიმდინარე წლის დასაწყისში ვუდსი იძულებული გახდა საჯაროდ ბოდიში მოეხადა. მან აღიარა, რომ მეუღლეს უღალატა და მას პატიება სთხოვა. სკანდალის გამო 34 წლის სპორტსმენმა, რომელიც მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებდა, ცნობილ სპორტულ ფირმებთან ერთდროულად რამდენიმე სარეკლამო კონტრაქტი დაკარგა. ვუდსისა და მისი მეუღლის ერთობლივ განცხადებაში ნათქვამია, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რათა ბავშვებმა მათი განქორწინების გამო ტრავმა არ მიიღონ. ოფილ წყოლს ორი შვილი ყავთ, 3 წლის გოგონა და წლის და 7 თვის ვაჟი. სკანდალის შემდეგ ტაიგერ ვუდსი 5 თვის განმავლობაში საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობას არ იღებდა. ვუდსი მსოფლიო სპორტის ვარსკვლავი 1997 წელს გახდა, როდესაც 21 წლის ასაკში პირველ ტურნირში გაიმარჯვა. ის ყველა დროის საუკეთესო გოლფის მოთამაშედ მიიჩნევა.